ეს ორ რაღაცას გამოყოფ რა, ეს არის ერთი, რომ ჩვენ ნაკრებს მოწონს ანდერდოგად ყოფნა. ეს ერთი. და ისეთი თამაშია, როგორც მაგალითად, რომ აი ხალხის მოლოდინი და გულშემატკივრის მოლოდინი არის, რომ აი მოვიგებთ მაგალითად, აი თუნდაც 8-ზე რო ავიღოთ, აი ფიჯისთან. იქ თავს კომფორტულად ვერ გძნობთ რა. ეს ერთი და აი დრო ვიცით რომ ვართ მეორე პლანზე და სამხრეთ აფრიკა არის ჩვენ წინააღმდეგ, დასაკარგი არაფერი არ გვაქვს, აქ თავისუფლად ვართ უფრო. ეს ერთი და მეორე ვართ აბსოლუტურად დაცვის გუნდი. გვირჩევნია რომ დაცვიდან ვითამაშოთ ყველა შემთხვევაში და დაცვიდან მერე ამ ხისტი დაცვით იქ დავაშვებინოთ შეცდომა და ტაქტიკური დაცვით მერე გადავიდეთ იმატკენ და იქ რაღაცა ვცადოთ, ვიდრე ჩვენით შევქნათ, უფრო დაცვიდან ცდილობთ შევქნათ, ვიდრე შეტევიდან. მაგრამ სამწუხაროდ ამ ყველაფერში გრძელოდიან პერსპექტივაში ეს რო ავიღოთ, იმდენად დიდი ენერგია გვეხარჯება თამაშზე და დღეს დაცვა რა ძალიან რთულია ესეთი ნაკრებების წინააღმდეგ, გარდა იმისა რომ კონტაქტში საბოლოოდ აგებ და სადაც ხვრელი ჩდება, გარდა იმისა რომ ესემ დაფრად რომ მოდის გუნდი შეტევაში ჯარიმდები საბოლოო ჯამში, იმდენად დეტალიზირებული გახდა უკვე თამაში და ამ ჯარიმით იმხელა ტერიტორიას კარგავ და იმხელა ფსიქოლოგიურ წნეხში ვარდები მე შენ ნახევარზე, რომ საბოლოო ჯამს გრძელოდიან პერსპექტივაში რამე თუ არ შევწვარ კაგუჭი. ნაკლები შეიძლება დარჩე მოედანზე ბევრი ჯარი. რა თქმა უნდა. და საბოლოო ჯამში ბევრად დიდ ენერგიას ხარჯავთ ჩვენი ნაკრები რო ენერგიას ხარჯავს მოედანზე, აი არ ვიცი. აი ანტონი დამეთანხმება, დარწმუნებული ვარ, ჩვენი ნაკრები რო ენერგიას ხარჯავს თვითო თამაშზე, აი მაგდან ენერგიას ვინ მეხარჯავდეს მე არ ვიცი უბრალოდ. კარგი არანორმალური და დაცვა და მუშაობა.